Ეს კონცერტი იყო სრულად განსხვავებული ჩვენი ისტორიისთვის, იმიტომ რომ ძალიან ჭიდროთ იყო დაკავშირებული პიროსმანთან. ისტორიული იყო ჩვენთვის, ისტორიული იყო ჩვენი ქვეყნისთვის. Შეიძლება ითქვას, იყო ახალი ფურცელი ანსამბლის ისტორიაში. Ქართული ხალხური მრავალხმიანობის მარგალიტებმა აფხაზეთის სიმღერის სახელმწიფო ანსამბლ შავნაბადას შესრულებით მთელი დანია ალაპარაკა. ლუიზიანას ისტორიული მნიშვნელობის მუზეუმში პირველად გაჟღერდა ქართული სიმღერები და საგალობლები. Ვერ ვიხსენებ 18 სიმღერიდან ვერც ერთ მათგანს, სადაც არ იყო ოქროს პაუზა. Ოქროს პაუზა, ანუ დასრულების შემდეგ ის რამდენიმე წამიანი აბსოლუტური დუმილი, რაც აერთიანებს შემსრულებელს და მაყურებელს და შემდეგ ისევ ოვაცია. Ასე ყოველ ჯერზე 18 ჯერ დავიბადეთ და ისევ ერთხელ მოუყევით ჩვენი ქვეყნის ისტორია 18 გზის აი ამ საათნახევრის განმავლობაში. Trametger, Sulganabuli, Darbazi, de șemdeg mkuhari aplodismentebi. Kartuli polifonis, mraval peronebis, armusacena cesrulda, ciagrulo, Hasan Begura, Ashocela, Shenhar Venahi, mraval jamieri, guruli cremanciuli. Louisiana's muzeum și șekrebili auditoria, emocieps, bermalavda. Louisiana's Museum-ის მთავარ დარბაზში არის ერთი ძალიან ისტორიული კედელი. Ამ კედელზე არაერთი წარწერაა, თუმცა არც თუ ბევრი, თუ ვინ გამოსულა ამ სცენაზე. Ეს მართლაც იშვიათი სცენა და ჩემთვის დიდი სიხარული იყო, რომ აი ამ იშვიათი გამომსვლელების, მსოფლიო დონის მუსიკოსების გვერდით, სადაც ერთადერთი ქართველია ქალბატონი ბუნიათიშვილი, ჩვენი ცნობილი პიანისტი, მასთან ახლოს შემდეგ წლებში შავნაბადაც დაიწერება. Კონცერტამდე იყო რეპეტიცია და მღელვარება. Სურდათ ქართული ხალხური ტრადიციული სიმღერები და საგალობლები მაყურებლის გულამდე მიეტანათ. Იმ ადამიანების, რომლებიც ლუიზიანას მუზეუმში ნიკო ფიროსმანაშვილის უნიკალური ნამუშევრების გასაცნობად მივიდნენ და ქართული მრავალხმიანობაც უნდა მოესმინათ. Ისეთ კულტურულ ნაწილს შევეხეთ ფიროსმანის სახით, რომელთანაც სხვანაირად არ გამოდის, რომ უმაღლეს მწვერვალზე არ შეასრულო ის, რაც შემგევალება. მაყურებელმა შეიგრძნო ქართული სული და კარგად დაინახა ჩვენი ხასიათი. Გვინდოდა, რომ აი ამ ჩვენი კონცერტით გაგვეხმოვანებინა საქართველოს აი ეს მრავალფეროვანი კულტურა, მრავალფეროვანი სამყარო, მრავალფეროვანი კუთხეები, როგორი მდიდარი და როგორი მაღალი კულტურის და ხელოვნების ქვეყანაა საქართველო. ჩვენთვის დიდი პატივი იყო, რომ სწორედ ჩავნაბადას ხვდა ეს წილად. Შესრულების წინ მაყურებლებს უყვებოდნენ თითოეული სიმღერის წინარე ისტორიას. გონია, რომ კარგად გამოგვივიდა იმ ძირითადი გზავნილების მათამდე მიტანა, რასაც ატარებს თითეული აი ეს სიმღერა, თითეული ეს მუსიკალური ნომერი, რომელიც ჩვენ წარმოადგენთ კოპენჰაგენში. Დანიაში, ლუიზიანას თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში ფიროსმანის 48 ნამუშევარი 20 აგვისტომდეა გამოფენილი. საქართველოს კულტურის სამინისტროს ხელშეწყობით ევროპის ერთ-ერთ პრესტიჟულ მუზეუმში ფიროსმანის შემოქმედება ასე მასშტაბურად პირველად არის წარმოდგენილი. ანსამბლ შავნაბადას კონცერტიც გამოფენის ფარგლებში შედგა. დანიაში, საქართველოს ელჩი.
Abkhazetis Simgheris Sakhelmtsipo Ansambl Shaunabadas Concerts Luizianas Muzeumshi Surprizis Gareshe Ar Chauvlia. Shekrebilebis Kidev Erti Gaotseba Kartvelebis Mier Daniis Himnis Shesrulebam Gamoizuya. Darbazi Pekhze Adga. Ase Gadaukhada Shaunabada Madloba Danielebs Kultbili Maspinzlobisatvis Megobrobisatvis da Sakartvelos Khardacherisatvis.